შეურიგებლობის მანიფესტი საზოგადოების წევრებმა საპროტესტოში ნაარსის ტექსტი გამოაქვეყნეს და ასე გაყალბებული არჩევნები და ქვეყანაში არსებული უმწვავესი კრიზისი გააპროტესტეს. ხელმომწერებს შორის არიან მუსიკოსები, მწერლები, ექიმები, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და მოქალაქეები, ვინც ფიქრობენ, რომ მათ არჩევნები მოპარეს და ამ გზით ქვეყანას განვითარების შანსები წაერთვა. მიმართვაში აღნიშნულია ოპოზიციური პარტიების მიმართ მხარდაჭერა და მოწოდება, რომ შეინარჩუნონ ერთობა. გზავნილების ადრესატები ქვეყნის პარტნიორებიც არიან, მათ საზოგადოება საქართველოს დემოკრატიული განვითარების დასაცავად მკაფი ოპოზიციას თხოვს. Ერთ-ერთი, ვინც შეურიგებლობის მანიფესტზე ხელი მოაწერა, ჟურნალისტი ირაკლი ტაბლიაშვილია. Ამბობს, რომ ქვეყანა, ისე როგორც საშინაო, ასევე საგარეო პოლიტიკის კუთხით, არაადეკვატურ მდგომარეობაშია. Ჩვენ ვერ შევეგუებით ამ სახელმწიფოს დასუსტებას. Ჩვენ ვერ შევეგუებით იმას, რომ კლანებმა მართონ სასამართლო. Ვერ შევეგუებით იმას, რომ სესკოს წარმომადგენლებმა მოიპარონ არჩევნები. Ვერ შევეგუებით იმას, რომ ხელისუფლებამ ესე უგულებელ ხოს საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესები. საზოგადოების მიერ გამოქვეყნებულ მანიფესტის ტექსტს საკუთარი ხელმოწერა დაურთო საქართველოს დისტრიბუტორთა ასოციაციის ხელმძღვანელმა ივა ჭყონიამაც. ის ქვეყანაში დაგროვილ პრობლემებს შორის პოლიტიკურ კრიზისთან გაყალბებულ არჩევნებთან ერთად ეროვნული ლარის გაუფასურებას და ეკონომიკურ კრიზისს გამოარჩევს. Თუ დროულად არ იმოქმედა ეკონომიკურმა გუნდმა და თუ რაღაც ცვლილებები არ მოხდა, ნუ არ ვიცი, ხა გამოვალ სიტუაციას ჩავარდები და ნუ სასამართლოში რამდენად სერიოზული პრობლემები გვა განსაკუთრებით ეკონომიკური მიმართულებით, ნუ ამაზე ხა საუბარი ალბათ უკვე ზედმეტია. აი ეს ყველაფერი თუ ერთიანად არ გამოსწორდა, მძიმე ვითარებაში ჩავარდებით კიდევ უფრო ვიდრე დღევანდელ დღეს ვარ. Კიდევ ერთი ფინანსისტი, რომელმაც ქვეყანაში გაყალბებულ არჩევნებზე და რეალურ კრიზისზე ისაუბრა, გიორგი ქადაგიძე იყო. Ამბობს, რომ 31 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე გამოჩნდა, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილის ნება, გარდამტეხი ცვლილებები და მრავალფეროვანი და მრავალპარტიული პარლამენტი იყო, თუმცა ხელისუფლებამ არჩევნები მოიპარა და ასე ქვეყნის წინსვლა შეაჩერა. Ადამიანებს, როცა რაღაც არ მოწონს საკუთარ ქვეყანაში, ცვლილებებს გამოხატავენ არჩევნების გზით. Თუ არჩევნები არ გამოხატავს ხალხის ნებას, ის აუცილებლად გადაიქცევა ხოლმე პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისად, რისი მომსწრეებიც ვართ ეხლა და ამოცანა ზუსტად ეს არის, არა პროტესტი პროტესტისთვის, არამედ იმისთვის, რომ ეს ქვეყანა ერთხელ საბოლოოდ წავიდეს წინ. გაყალბებული არჩევნები და უხეში დარღვევები საარჩევნო პროცესის დროს იყო ბოლო წვეთი, რამაც განსაკუთრებით გააბრაზა ანალიტიკოსი ალექსი პეტრიაშვილიც. მას ბოლო მოვლენებმა დაანახა, რომ დღევანდელ ხელისუფლებას საკუთარი მოქალაქეების აღარ ესმის და მათ უფლებებს ხან საპროტესტო აქციაზე, ხან არჩევნებზე და ხან სასამართლოში არღვევს. Სახელმწიფოსაც სახელმწიფო აღარ ერქმევა, თუ საზოგადოება ხმას არ აღიმაღლებს და თუ არ ითხვის თავის პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ყველაფერი უნდა შეიცვალოს. ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს უარყოფითად აფასებს ექსპერტი ხათუნა ლაგაზიზეც, რომელიც ერთ-ერთი იყო, ვინც დღეს სკვერში საკუთარი ხელმოწერის დასაფიქსირებლად სპეციალურად მივიდა და საპროტესტო შინაარსის ტექსტს ხელი მოაწერა. შეურიგებლობის მანიფესტი, რომლის ადრესატები ხელისუფლება, ამერიკის საელჩო და ევროკავშირის წარმომადგენლობაა, ქვეყანაში უმძიმეს პოლიტიკურ კრიზისზე, ერთპარტიულ მართველობაზე და გაყალბებულ არჩევნებზე მიუთითებს და ტექსტის ადრესატებს აფრთხილებს, რომ ზეწოლა გაგრძელდება და საზოგადოება ხელისუფლებას აიძულებს ხელახალი სამართლიანი არჩევნები ჩაატაროს და არსებული რეალობა უკეთესობისკენ შეცვალოს. დღეს ყველაზე ახლოს მოგვიახლოვდა რუსული კულფი. Ძალიან ბევრი ფაქტორიდან გამომდინარე. ამიტომაც ჩვენი ვალია დღეს გავააქტიუროთ საზოგადოება და მაქსიმალურად ჩავრთოთ საპროტესტო პროცესებში იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში აზრი ქონდეს შრომას, აზრი ქონდეს ბრძოლას. ერთპარტიულ სახელმწიფოში და სტაგნაციაში ცხოვრება აღარ სურს მუსიკოს აჩიკო გულედანს და ფიქრობს, რომ ის, რაც დღეს ქვეყანაში ხდება, პოლიტიკოსების გარდა მოქალაქეების საქმეცაა. Ჩვენ ვიცხოვრებთ რაღაც სტაგნაციაში, რაღაც ჭაობში, რაღაც როგორც ვეძახით ხოლმე, რაღაცნაირ თურქმენეთში, სადაც ცხოვრება არ გსურს უბრალოდ ადამიანებს, მოქალაქეებს. მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ჭაობიდან გამოვიდეთ და შევცვალოთ სიტუაცია. გაყალბებული არჩევნები, კორუფცია, კლანური სასამართლო სისტემა და უკიდურესი გაჭირვება. ეს და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები შევიდა საზოგადოებრივ შეურიგებლობის მანიფესტში, რომელზე ხელის მოწერა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია, მათ ვინც ფიქრობს, რომ ქვეყანა სერიოზული კრიზისის წინაშე დგას. ხელმომწერები ამ მანიფესტით ხელისუფლებას აფრთხილებენ, რომ ასეთ რეალობასთან შეგუებას არ აპირებენ.